გურჯაანში კი კარდაკ არის მონაწილე ჯერ სცემეს, შემდეგ კი თავდამსხმელის ნაცვლად თავად ნაცემი დააპატიმრეს. სოფელ ჩალაუბანში ილია სულიაშვილს ფიზიკურად სამი უცნობი პირი გაუსწორდა. ინციდენტი იმ დროს მოხდა, როდესაც სამუშაო შესრულების შემდეგ სულიაშვილი მეზობელი სოფლიდან სახლში ბრუნდებოდა. დაზარალებული, რომელიც ქართული ოცნების აქტივისტია, იხსენებს, რომ უცნობმა პირებმა მას ჯერ ქართული ოცნების მაისურის გახდა მოსთხოვეს, შემდეგ ის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. ყველაზე საინტერესო კი ის არის, რომ გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ დაზარალებულ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდება წაუყენა და ადმინისტრაციული სასჯელის სახით 35 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. მომხდარს ილია სულიაშვილი პოლიტიკური ნიშნით ანგარიშსწორებას უკავშირებს. დამხნენ და მითხრეს, თუ ვინ ვიყავი საერთო და რატომ მეცვა ქართული ოცნების მაისური. მე მათ უპასუხე, რომ მე ვიყავი ქართული ოცნების წევრი, ასევე მონაწილეობდი კარდაკარ პროგრამაში, დამიწყეს გინება, სიტყვის შეურწყვის მოყენება, ვცდილობდი, რომ რამენერად დამეღწია, მაგრამ თავი, მაგრამ აგერ ფაქტი სახეზე არის, რასაც მიყურებთ.